თემის შესახებ საუბარ ჩვენ სტუმართან ერთად ვაგრძელებთ. სოფო ასათიანთან ფონდი ესაზგოდება საქართველოს ადამიანის უფლებების პროგრამების კოორდინატორი. სოფო, საღამშიდობისა, როგორ გესმით ჩვენი? მადლობა რომ თქვენ მონაწილეობთ. მაგდამ როგორც თქვა, ბოლო ორი დღის განმავლობაში მიმდინარე მოვლენების შეჯამებაც უნდა გთხოვოთ, რა თქმა უნდა, ისაც ჩვენ ნახეთ თბილისში მიმდინარე მოვლენები. თქვენი აზრი გვაინტერესებს, რა თქმა უნდა, და გასცა თუ არა ეს მოვლენა ლგბტ ადამიანების მხარდაჭერის აუცილებლობას და რა სახის მოვლენაში გადაიზარდა ზოგადად და საზოგადოებამ, ქართულმა საზოგადოებამ და არა მარტო რა ვიხილეთ ბოლო დღეებში. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველ რიგში ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის უნდა განმარტოთ, რა ხდებოდა ორი დღის განმავლობაში, რამ გამოიწვია 14 ივნის ლგბტ ადამიანების მთავრობის კანცელარიასთან მისვლა. ეს იყო მათი ერთგვარი პროტესტის და მოთხოვნა მთავრობის მისამართით, რომ მათ უზრუნველეყოთ ადამიანების გამოხატვის თავისუფლება. კერძოდ, ისინი გეგმავენ, რომ კვირეულის ფარგლებში გამართონ ღირსების მარში და სწორედ ჩინებენ საქმეთა სამინისტრომ წინასწარ გააფრთხილა თემის წარმოდგენლები, რომ ისინი ვერ უზრუნველყოფდნენ მათ უსაფრთხოებას და სწორედ ამან გამოიწვია ეს პროტესტი, რაც ვიხილეთ 14-ში მთავრობის კანცელარიასთან. მათ ერთადერთ სამიზნეს პრინციპში ამ შემთხვევაში წარმოადგენდა ის, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები მათაც ეკუთვნით, ჩვენი კონსტიტუციით აღიარებულია გამოხატვისა და შეკრების თავისუფლება და კონსტიტუციაშივე ასევე ვიწერია, რომ სახელმწიფო ბალდებულია უზრუნველყოს ამ უფლების პრაქტიკაში რეალიზება. რაც შეეხება კონტრაქციონერებს, მათი მოტივაცია და მიზნები სხვადასხვაგვარად შეგვიძლია დავახასიათოთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კონსტიტუცია აღიარებს გამოხატვის თავისუფლებას ნებისმიერი ადამიანის, მათ შორის იმ ადამიანების, რომლებიც თქვათ კონტრაქციონერებად გვევლინებოდნენ მეორე მხარეს, მათაც ასევე აქვთ უფლება გააჩნდნენ საკუთარი მოსაზრება. სწორედ ამაში მდგომარეობს გამოხატვის თავისუფლების არსიც, თუმცა გამოხატვის თავისუფლება, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა უფლება, არ არის ამ შემთხვევაში აბსოლუტური და მან არ უნდა მიიღოს ძალადობრივი ხასიათი, ის არ უნდა გაცდეს ასე ვთქვათ კონსტიტუციის განსაზღვრულ ჩარჩოებს. ის რაც ჩვენ ამ ორი დღის განმავლობაში ვიხილეთ, შეიძლება ვიდაოთ, რომ 14 ივნის კვლავ ვრცელდებოდა გამოხატვის თავისუფლებაში, თუმცა ის რაც ჩვენ გუშინ 14-ში მოვისმინეთ ბატონ ლევანოსებისგან, ვერაფრით ვერ შეფასდება როგორც შეკრების ან მანიფესტაციის თავისუფლება და თავსახად შეიცავს ის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს. სწორედ ამიტომ მართებული იყო, რომ დღეს დილით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება, რომ მან დაიწყო გამოძიება აღნიშნულთან დაკავშირებით. სოფო, საზოგადოების ნაწილი დღეს სოციალურ სივრცეში, როგორც ვნახეთ, სერიოზულად თითქოს არ აღიქვამს ამ მოვლენას და იმ განცხადებებს, რომელსაც ორი დღის განმავლობაში ვისმენდით და იუმორისტულად აფასებს და უყურებს ამ ყველაფერს. შეიძლება თუ რა განგვიმარტოთ, რა სახის საფრთხე შეიძლება შეიქმნას საზოგადოებაში, თუ კი უკანონო დაჯგუფებები ნამდვილად გახდება ჩვენი რეალობის ნაწილი? შეიძლება ითქოს, კი. დიახ, ამ მხრივ რამოდენიმე საფრთხეს ვხედავთ სამთავრობო სექტორი და არამხოლოდ. პირველ რიგში ის, რომ ზოგადად საქართველოს კანონმდებლობით აკრძალულია უკანონო ფორმირების შექმნა და ეს აკრძალვა უბრალოდ არ არის ჩვენს კონსტიტუციაში, ჩვენს კანონმდებლობაში. ჩვენ ვახსოვთ საქართველოს ისტორიული წარსული, როდესაც მხედრიანი და სხვა ათასგვარი დაჯგუფებები მართავდნენ სრულიად უკანონოს ქვეყანას და ამ ისტორიული გამოცდილების გათვალისწინებით კიდევ უფრო საშიში ამგვარი განცხადება, როდესაც ერთი ჯგუფი კონკრეტულ მოსაზრების დევნის სხვა ჯგუფებს თან არ აღძაცული, რომ ხვალ იგივე ან სხვა დაჯგუფებამ არ გამოაცხადოს, რომ მაგალითად არ მოსწონს ქალების რაღაც სივრცეში ყოფნა, არ მოსწონს რასობრივი ნიშნით სხვა ადამიანების საზოგადოების სივრცეში გამოჩენა, არ მოსწონს კონკრეტული ბიზნესის არსებობა. ეს გამოიწვია სრულ ქალს. ჩვენ როდესაც სახელმწიფოსთან ვერ ასე ვთქვათ სოციალურ კონტრაქტს ვირჩევთ არჩევნებზე ვუხდით გადასახადებს, ეს ყველაფერი ზუსტად ხდება იმიტომ, რომ სახელმწიფოს ვაკისრებთ ვალდებულებას დაგვიცვას ნებისმიერი უკანონო გამოვლინებისაგან და ამით ალტერნატივის შექმნა ნებისმიერი მიზეზი. საკუკვე ეს შემთხვევა, რაც ჩვენ გუშინ ვიხილეთ, ნამდვილად ხდება ლგბტ თემის დაცვის ვალდებულებას და ვაკითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს საერთოდ სახელმწიფოს არსებობას. სოფო, როგორ შეიძლება თქვათ, როგორ შეიძლება საზოგადოების თითოეულ წევრს გავაგებინო, თქვათ, მევიტანოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათაც ეხებათ ეს ყველაფერი და არ არის მხოლოდ მხოლოდ ამ შემთხვევაში ლგბტ ადამიანების უსაფრთხოებაზე ორიენტირებული ეს მოვლენა?
Diaful principii valoren tavari da mișnolovani arii tuton precedenti rom adamiane pșeudzilias turmese kuchashi sheikriban gamoatskhadon rom sheiaragdebian khelpetebit komblebit aseshamrebit unda go kamrebit da amgarat sheuzgudavan tavsuklebas nebismier sva mokhalapes mere qaratinjera rom nebismieri adamiani ragats etapze chven tvorobis qopilar talbot umtsiresobashi an tunda gudzni akho tavi ibiknebit es khalebi romlebit dogjer tsnob tavs umtsireshobashi ibiknebit სხვადასხვა ნიშნით არ აქვს მნიშვნელობა შეიძლება ეს საქართველოში არ იყოს სხვაგან იყოს ხო ყოველთვის ყოფილი ალბათ ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში ის მომენტი რომ რაღაცნაირად პოლიტიკური გემოვნების მაგალითად ან რელიგიური შეხედულების გამო გვიგზნია თავი რომ არ ვარ თქვა მასობრივად გავრცელებული მოსაზრებას არ ვეთანხმები დიახ სხვა საინტერესოა Тех сайнтерсо ასევე ის ფაქტიც რომ მაგდამ როდესაც ისაუბრა საზოგადოებრივი წესრიგის შესახებ რომ ერთი მხარე არის ცოტა არის იუმორისტულად უყურებს საზოგადოება მეორეა თქვა სახელმწიფო ამ ფაქტს როგორ უყურებს იმიტომ რომ გაჟღერდა არაერთი მუხარა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართულებითაც მე შინაგან საქმეთა სამინისტროზე მაქვს საუბარი რომ ნუ შეეცდებიან და ნუ შექმნიან კორდონს იმიტომ ჩვენ ამას გავარღვევთ ესე ციტირებდნენ საუბრობდნენ აი ამ შემთხვევაში რამდენად დროულად განახორციელა სახელმწიფო რეაგირება და ვთქვათ როგორ უპასუხა რა ახალისებს ასეთ ტიპის განცხადებას, როდესაც ესეთ თამამად რამდენიმე ჯგუფი აცხადებს, რომ შეუძლია თუნდაც ყველაზე ესე ვთქვათ საზოგადოებრივი წესრიგზე უფლებამოსილ დამყარების უფლებამოსილ ორგანიზაციას ესე ელაპარაკოს, რომ თითქოს მათ ვერავინ ვერ შეაკავებს. რა აძლევს ამ ყველაფერს ზურგს, მათ ზურგს რა უმაგრებს თქვენი აზრით? რამდენიმე ფაქტორი აქვს მნიშვნელოვანი, ერთი რა თქმა უნდა არის დაუძლებელობის სინდრომი. ამ ადამიანებს გონიათ და მყარად არიან დარწმუნებული, რომ ეს საქმე ბოლომდე არ მივა და პრინციპში ამის პრეცედენტებიც ფასობს, რომ ძალიან ხშირად იგივე 2013 წლის მოვლენების დროს როცა დაარბიეს LGBT თემის წარმოდგენები სათანადოდ არ დაისაჯენ პირები და ალბათ მოლოდინი აქვს რომ იგივე განმეორდება დღესაც და ამაში ესე ვთქვათ წვლილი სახელმწიფოსაც მიუძღვის და ძალიან დიდი მეც ვიტოვებ რომ ამ სერიოზულესი დანაშაულის ნიშნების შემცველი გარემოების შესწავლისას მაინც იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან ესე ვთქვათ ეფექტური და ბოლომდე მიიყვანს ამ საქმეს იმიტომ რომ სწორედ ეს დაუსჯელობა ახალგაზრდებს ამგვარ ჯგუფებს რომ საჯარო დაფიქსირონ ამგვარი პოზიციები, ასევე დაუსჯელობასთან ერთად უნდა აღნიშნოთ, რომ პოლიტიკური პარტიების მხრიდან არ არის ხოლმე დიდი მხარდაჭერა, ანუ ჩვენთან მაგალითად მე არ მიხილავთ დღეს 1-2 გამონაკლისის გადა ამ ყოველ წოდებული ქართული ოცნების წარმოადგენლების მხრიდან შეფასებები ამ განცხადებების, მესამე მხრივ, ასე ვთქვათ, რელიგიურ ორგანიზაციებთან ქართული პოლიტიკოსების ფლირტიც, თქო და აღრმავებს ამ რელიგიური ნიშნის დისკრიმინაციის შემთხვევებს, ფაქტების ერთობლიობაა, რაც განაპირობებს იმას, რომ დღეს ადამიანები თავის უფლებას აძლევენ სახელმწიფო კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენონ სახელმწიფოს უფლებები და უპირველეს უფლება ზუსტად სახელმწიფოსი, რომ დაითვლოს ჩვენი უსაფრთხოება და სწორედ ამას აყენებენ კითხვის ნიშნის ქვეშ. დიახ, სოფო, გამოხმაურება და შეფასებები ახსენეთ თქვენ. დღეს პირველი რაც მოვისმინეთ დღის განმავლობაში ეს იყო მამუკა ბახტაძის განცხადება, რომელმაც ბრიფინგის დროს განაცხადა, რომ ფიქრობს, რომ ეს საკითხი არის ხელოვნურად მოხვეული ქართულ საზოგადოებაზე და ემსახურება იმას, რომ საქართველოში იყოს აგრესიული პოლიტიკური დღის წესრიგი. მე არ ვფიქრობ, რომ ეს საკითხი საქართველოში არის პრობლემური. ამ განცხადების შეფასებას უნდა გითხოთ აუცილებლად, რამდენად შეუწყობს ხელს მსგავსი ტიპის გამოხმაურება ძალადობისკენ მოწოდების პოპულარიზაციას თუნდაც? დიახ, ძალიან პრობლემურია ზუსტად ამგვარი განცხადება, რაცაც არესმით, განსაკუთრებით მამუკა ბახტაძის როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრს არესმის რამხელა საქმის ქვეშ აყენებს, ლევან მასაძის მიერ გაცხადებულია თქვა დაჯგუფების ფორმირება ქვეყნისთვის, თორე აქ არ აქვს ნამდვილად არის მნიშვნელოვანი LGBT ადამიანებს დაიმუქრებიან ყოველთვის ყოველ ნებისმიერ ჯგუფს. ეს არის თავად ის ფაქტი, რომ უკანონობა ხდება, თანაც თუ ჩვენ სისხლის სამართლის კოდექს გადავშლით, ვიცით, რომ ეს დანაშაული არის ფორმალური შემადგენლობის, ანუ ჩვენ აქ ჭირდება და კოდექსი არ გვთქოს, რომ შედეგი ჰქონდეს სახელზე, რომ ამ ადამიანებმა რეალურად ვინმე თქვა დააკავონ ქუჩაში ან შეუწყვდნენ გადაადგილების თავისუფლება. არა, საკმარისია ფაქტი, რომ ამგვარი უკანონო ფორმირება დაანონსდა და დაანონსდა კი არა, უკვე მოხალისებადაც ეწერებიან ადამიანები რაზმებში და სრული შემადგენლობა გვაქვს დანაშაულის. როგორც ეს საქმე ბოლომდე არ იქნება გამოძიებული, ამას დაემატება ის, რომ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირების განცხადებებს აკეთებენ, ხოლო ბუნებრივია. აი, სოფო, ჩვენ გვაინტერესებს კრიზისი. აი, თქვენაც თქვით, უკვე რეალურად რაზმების ბრჭყალებში დაკომპლექტებაც მიმდინარეობს. აი, სამართლებრივად როგორ უნდა შეხედოთ ამ ყველაფერს, თქვათ, ვინ უნდა იყოს პასუხისმგებელი, ვინც თქვათ მოწოდება გააავრცელა, ვინც გაწევრიან და ვინც ასევე სხვას მოუწოდა, მოდი ერთად წავიდეთ. აი, ამ შემთხვევაში რა ხდება, რას გვეუბნება კანონი?
სისხლის სამართლის კოდექსის 223 მუხლი კონკრეტულად ამ შემთხვევას ეხება, ის დანაშაულებრივად აცხადებს როგორც უკანონო ფორმირების შექმნას, ასევე ხელმძღვანელობას მასში მონაწილეობის მიღებას, ამიტომ მე ნებისმიერ მოქალაქეს მოუწოდებდი, რომ ძალიან ფრთხილად და ყურადღებით ეს ვთქვათ, ყურადღება მიაქციონა ამ საკანონმდებლო ჩანაწერს და იმედი მაქვს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო დროულად მიყვება ამ საქმეს ბოლომდე მიიყვას. კანონი გვეუბნება, რომ შეიარაღებული ფორმირებისთვის არ არის აუცილებელი, რომ ეს ადამიანები ცეცხლსასროლი იარაღით იყვნენ, მაინდამაინც ეს ვთქვათ აღჭურული საკმარისად ნებისმიერი საგანცხლობნე, რომელიც სხვა დააზიანებს ან ჯანმრთელობისთვის ზიანის მომტან იქნება, რომ დანაშაული ფორმალური შემადგენლობა სახეზე გვაქვს. რა თქმა უნდა, კანონი განასხვავებს ხელმძღვანელის მიმართ უფრო მეტ პასუხისმგებლობას აწესებს, ეს არის 6-დან 12 წლამდე პატიმრობა, ხოლო თქვათ მონაწილეობისთვის ან ამგვარი დაჯგუფების პროპაგანდისთვის გაცილებით ნაკლებს ასჯელს ითვალისწინებს, თუმცა თითოეული მათგანი არის სისხლის სამართლის წესით დასჯადი ქმედება, ამიტომ რა თქმა უნდა აქ სიფრთხილე არის საჭირო. საფო, ბოლო კითხვით გადმოვალთ, თქვენთან ხვალ იწყება დაანონსებული თბილისი პრაიდი, მონაწილეები არ შეუშვიდნენ ძალადობას, მათ მიერ გამოხატულ აგრესიას და ასე შემდეგ. როგორია მოლოდინი თქვენი აზრით, ამდენად შეიძლება შინაგან საქმეთა სამინისტრო პასუხისმგებლობას აღება საკუთარ თავზე და თქვენ ხომ არ იქნებოდა მათზეზე გამანის მომხდენი ეს ბოლო ორი დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენები? რა თქმა უნდა, დღეს ასევე ვიხილეთ ჩვენ სახელმწიფოს განცხადება, რომელიც რომელმაც თქვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ კვლავ არ აპირეს, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებისთვის უსაფრთხოების გარანტიების მიცემას, კერძოდ კი სწორედ რომ ამ პრაიდის ჩატარების ფარგლებში, თუმცა იმეც ვიტოვოთ, რომ საქართველოს ხელისუფლება გაახსენდება კონსტიტუციის ნაკისრი ვალდებულება და სწორედ პოზიტიური ვალდებულება აკისრებს მათ პასუხისმგებლობას ნებისმიერ ქმედებაზე, რაც შეიძლება ამ უმცირესობის ჯგუფის მიმართ განახორციელონ. სწორედ მათი ვალია პირველ რიგში, რომ დაიცვან ნებისმიერი მოქალაქე განურჩევლად მათი მოსაზრებისა თუ კუთვნილებისა რომელიმე სოციალური დაჯგუფების მიმართ და ჩვენ ერთი პრეცედენტი უკვე გვაქვს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ, სადაც თქვა ძალიან შავი თეთრად ჩაიწერა, რომ სახელმწიფო ვერ შეძლო ნაკისრი ვალდებულების შესრულება და იმედ ვიტოვებ, რომ მსგავსი პრეცედენტი არ განმეორდება შემდეგი კვირის განმავლობაში და სახელმწიფო შეძლებს თქვა ამ ადამიანების სრულყოფილ დაცვას. ძალიან დიდი მადლობა საფო ამ საუბრისთვის. საფო ასათიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ფონდ ღია საზოგადოების ფონდის ადამიანის უფლებების პროგრამების კოორდინატორი. საფოსთან საუბარს ვასრულებთ.